აი კონფლიქტი სიტყვაც კი არ უნდა იყოს ჩვენ სიტყვაში, ჩემი აზრით, იმიტომ რომ აქამდე არ უნდა მიდიოდეს საქმე. ნებისმიერ საზოგადოებაში შეიძლება არსებობდეს სიძულვილიც კი ეთნიკური ან რელიგიური ნიშნით. მაგრამ კარგ სახელმწიფოში რასაკვირველია, ამის მართვა ხდება განათლებით, ზრდასრული ადამიანისთვის რელიგიური ან ეთნიკური განსხვავების ახსნა არის უკიდურესად დაგვიანებული. ეს უნდა ისწავლებოდეს ჯერ კიდევ ზოგად საგანმანათლებლო სისტემაში. რა მნიშვნელობა აქვს სამოქალაქო თანხმობას, რა მნიშვნელობა აქვს კომპრომისს, რა მნიშვნელობა აქვს თანაცხოვრებას მშვიდობიანად. სახელმწიფოს რეაქცია დმანისში იყო უკიდურესად არასწორი. იმიტომ რომ მან ფორმალური სახელმწიფო ინსტიტუტების და სახელმწიფო მექანიზმების გამოყენების ნაცვლად გამოიყენა ალტერნატიული, ზოგ შემთხვევაში ანტისახელმწიფოებრივი ძალები იმისათვის, რომ ის კონფლიქტი მოეგვარებინა, რომლის პრევენციაც იყო მისი მოვალეობა. რაც მოხდა დმანისში, ალბათ ეს არის სწორედ იმის გამოხატულება, რომ სახელმწიფომ თავიდან არ აიცილა ძალიან საშიში რაღაცა, რაც არის სწორედ რელიგიური თუ ეთნიკური ნიშნით სოციალურ ჯგუფებს შორის დაპირისპირება. მაგრამ რამ გააძლიერა ეს სამწუხარო სენტიმენტები იგივე იმ რეგიონში? რამ განაპირობა ის, რაც მოხდა? ერთადერთი მიზეზი არსებობს ამისა, ეს არის დაუსჯელობის კულტურა. დაუსჯელობა წარმოშობს სიძულვილს, წაახალისებს სიძულვილს და წარმოშობს სიძულვილის დანაშაულს. სიძულვილის დანაშაული ეს არ არის ტრივიალური დანაშაული. სიძულვილის დანაშაული არ ეხება მხოლოდ იმ ინდივიდს, რომელსაც კონკრეტული ზიანი მიადგა. ეს ეხება მთლიანად საზოგადოებას, მთლიანად სახელმწიფოს. შესაბამისად, თუ კი სხვა ქვეყნებში სიძულვილის დანაშაულის შემთხვევაში სასჯელი არის უფრო მკაცრი, ამას მოყვება სხვადასხვა საგანმანათლებლო ღონისძიების გატარება, საჯარო განათლებაში გარკვეული ინვესტიციების ჩადება. საქართველოში ერთადერთი ტაქტიკა, რაც იყო გამოყენებული, ეს იყო მიჩქმავის და გაჩუმების. მიჩქმავა და გაჩუმება სიძულვილის დანაშაულის შემთხვევაში აბსოლუტურად უკუპროპორციულია, იმიტომ რომ მიჩქმავა და გაჩუმება წაახალისებს და აძლიერებს დაუსჯელობის კულტურას. ნამდვილად ძალიან მიამიტი ვიქნებოდი, რომ უგულებელ მეყო ის ფაქტი, რომ სახელმწიფოს რეაქცია დამყარებული არის არაკომპეტენტურობაზე. ცხადია, აქ არის არაკომპეტენტურობა და გამოცდილების არ ქონაც, მაგრამ მე ყველაფერს შევხედავდი მაინც ძალაუფლების, ასე ვთქვათ, გადანაწილების ჭრილიდან. საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის როლი და დანიშნულება და მისი გაცხადებული პოლიტიკა უკვე ბოლო წლების განმავლობაში არის ის, რომ წაშალოს ყველაფერი განმასხვავებელი ჩვენს ქვეყანაში. ეს ეხება როგორც ეთნიკურ განსხვავებებს, ასევე რელიგიურ განსხვავებებს, ასევე ის ღიად დევნის უკვე განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის და გენდერული იდენტობის ადამიანებს. საქართველოს როგორც დამოუკიდებელ და დემოკრატიულ სახელმწიფოს ჯერ არ ყოლია ხელისუფლება, რომელსაც მართლმადიდებლური ეკლესიის მხარდაჭერით არ უსარგებლია ან არ ეშინია მხარდაჭერის დაკარგვა, იმიტომ რომ ეს აუცილებლად აისახება საარჩევნო ხმებში შემდგომში.